Lika Kazbegma photo studio retroshi photo sessia moatsqo, romelshits monatsileobas tsnobili sakheebi igebtnen. Proekt dedoflebis monatsileobi droebit 19 saugunesh dabrundnen. Lika, რა ასკვეთ დღევანდელ ფოტოსესიასთან დაკავშირებით? დღევანდელი ფოტოსესია არის ძალიან საინტერესო, რადგან მყავს ძალიან საინტერესო ფოტოსტუდია პარტნიორად. ეს არის რეტრო სტუდია, რომელიც აღმოვაჩინე და ბედნიერი ვარ და მოხარული ვარ, რომ ჩემი პატარძლები, ჩემი ამ პროექტის ქალბატონები ერთი საუკუნით უკან გადავწიეთ დროებით, რა თქმა უნდა, ერთი დღით. Და რა ვიცი, ძალიან საინტერესოა, გოგონებსაც ძალიან უხარიათ, იმიტომ რომ ჩვენი ბავშვების უცნება იყო. ნებისმიერი ქალბატონის შეძად ნებისმიერი გოგოსის, რომ თუნდაც ერთი დღით თავი გვექვსნო რაღაც მე-19 საუკუნის ბანოვა ქალბატონად. როგორც ხვდები, შენც იღებ მონაწილეობას ამ ფოტოსესიაში? მე უბრალოდ ფოტოსესიაში ვიღებ მონაწილეობას, ანუ სარგებლობ ხოლმე ჩემი პროექტებით, იმიტომ რომ მართლა ისეთი მომწამლავია, კარგი გაგებით ფოტოსესია და აი სულ გინდა და გინდა, რაც უნდა ბევრი ფოტო ქონდა, სულ გინდა რომ შენ კოლექციო გაამდიდრდა. მითხარი ხატია როგორ ამზადები აი ამ ფოტოსესიისთვის და რამდენად მოგწონს სკაბა, რომელიც შეარჩია? Ну მე ზოგადად ფოტოსესია ჩემი სუსტე არის. მე თვითონაც ვიკეთებ ხოლმე ცალკე ფოტოსესიებს ჩემით. ანუ პროფესიონალის დახმარების გარეშე, მაგრამ რა თქმა უნდა პროფესიონალური ფოტოსესია ძალიან კარგი და ისეთი მომენტია, ძალიან ისეთი სულით და კულით ემზადები ხოლმე, თუმცა დღეს ესე მომზადებლად მომიწია მოსვლა, იმიტომ რომ ლიკას გაკეთებული პროექტი, როგორც ვთქვით, ყოველთვის წარმატებული და ძალიან მაგარია. Так, შენ შეარჩია უკვე კოსტიუმი, რომელიც უნდა მოიგო? Ша პირველად თანამშრომლობ ქალბატონ თეო თარაშულთან, ძალიან მომეწონა კაბები მართლა და ის შევარჩიე შეჯერდი ესე ამ კაბაზე. Да чацმული იქნება, ბევრად ლამაზი. Ну-ка, წარმოვიდგინე ჩემთვის როგორი არის. Мართლა ძალიან მომეწონა, არც ვიცოდი ამ კაბების არსებობა და იმიხარია და მინდა უთხრა და ვურჩიო ყველას, რომ გაეცნონ ამ ნამუშევრებს. მე დალიკამ გადავწყვიტეთ, რომ გაგოკეთებინა დედოფალი 2013 და აი ამ პროექტისთვის კეთდება ახლა ფოტოსესია. სპეციალურად ამ პროექტისთვის შეიქმნა აბსოლუტურად ყველა კაბა, წარმოდგენილი იქნება 40-მდე მოდელი. Მადლობა ლიკას პირველ რიგში იმისთვის, რომ მომიაზრა ამ შვენიერ და ძალიან ლამაზ და მეგონი ყველა ქალბატონისთვის ამახელებელ პროექტში, იმიტომ რომ ყველასაც თეთრი კაფა ყველა არის დედოფალი, არც ერთი არავის არ ჩამოუვარდება და ძალიან ლამაზი და ძალიან ისეთი მეგობრული პროექტია, რაც მთავარია.